ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტო შენგეოლდება. მოდი, აიხდინე ოცნება და გახდი ჟურნალისტი. საინტერესო ლექციები, სტუმრები, გასვლითი და ადგილობრივი შეკრება. აუწყე ფეხი ცხოვრების რიტმს და იმოგზაურე ჩვენთან ერთად. დაგვიკავშირდით ნომერზე 574 50 00 94. გვიყურეთ და დაგვიმახსოვრეთ www.incognitotv.gr. ტელევიზიის დამაარსებელი და ხელმძღვანელი მანანა გაბრიჭიძე. მოგესალმებით, ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტოს ჟურნალისტი ეკატერინე გოჩიაშვილი. ინკოგნიტოში საგამოცდოები განსაკუთრებულობით გამოირჩევა. ამჯერად მე დამევალა გაგაცნოთ გოგი ხარაბაძე. იგი დაიბადა 1942 წლის 12 ივლისს თბილისში. 1963 წელს დაამთავრა შოთა რუსთაველის სახელობის თეატრის სამსახიობო ფაკულტეტი. 1963-1994 წლებში იგი მოღვაწეობდა შოთა რუსთაველის თეატრში. ამ დროის მანძილზე მან ითამაშა არაერთ სპექტაკლში. გამოირჩევა ყვარყვარე თუთაბერი, სადაც მან შეასრულა ჯარისკაცის როლი. ხარაბაძე მრავალმხრივ შემოქმედია. გამოირჩევა მაღალი პროფესიონალიზმით. შექმნილი აქვს ტელეთეატრის ციკლი პოეზიის 30 წუთი. ბედი ქართლისა, აკაკი წერეთლის მონოლოგი, დავით კლდიაშვილის ნაამბობი და სხვა. გამოცემული აქვს ბიბლიის ვეფხისტყაოსანი და სხვა წიგნები. ნუ მწერ რომ ბაღში აყვავდა ნუში, რომ მთაწმინდაზე მზე დაწვა თითქოს, რომ საქართველო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის მოაგავს ხვითოს, რომ ორთა ჭალამ ჩაიცვა თეთრი, რომ შენც ჩაიცვი კაბა ყვავილის, რომ მტკვარი ოხრავს როგორც ყოველთვის, როცა მეტეხის ახლოს ჩაივლის. წუხელ ვებრძოდი ცეცხლსა და უკულს და საშინელი ბრძოლების ნისლში მე მომეჩვენა სადღაც ჩვენს უკან აელვებული იდგა თბილისი. ორთა ჭალაში ყვაოდა ნუში, მთაწმინდის მხრებზე მზე იწვა თითქოს და შენ ძვირფასო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის მოჰგავდი ხვითოს. ნუ მწერ მე ისეც ვიცი რა გვარი ფერებით ყვავის თბილისი ახლა, რომ ვიღაც დადის მინდვრებში ღამით და დილისათვის ამწვანებს ნახნავს. მე ისეც ვიცი რომ კარგ ამინდებს მოაქვთ გულები სამო ფეთქვა და თუ ბოლომდის ტყვია დამინდობს, თუ გაზაფხულებს შევხვდებით ერთად გეტყვი, რომ მოვალ სიკვდილნახული და სიკვდილამდის შენთან დავრჩი, რომ ლამაზია მზე გაზაფხულის, ბრძოლების შემდეგ მზე გამარჯვების. გოგი ხარაბაძე გარდაიცვალა 2023 წლის 17 აგვისტოს, 81 წლის ასაკში. ეს იყო რუბრიკა წიგნების სამყარო. ჩემთან ერთად იმუშავა მეოთხე კურსელმა სალომე გორგილაძე. თუ გინდა გამოხვიდე ინკოგნიტოელი და ჟურნალისტი, გვეწვიე კოსტავას 68 ნომერში ან დაგვირეკე ნომერზე 599 14 65 25. მომავალ შეხვედრამდე. ეს იყო რუბრიკა წიგნების სამყარო. ჩემთან ერთად იმუშავა მეოთხე კურსელმა სალომე გორგილაძემ. თუ გინდა გამოხვიდე ინკოგნიტოელი, გვეწვიე კოსტავას 68 ნომერში ან დაგვირეკე ნომერზე 599 14 65 25. მომავალ შეხვედრამდე.